მოემზადეთ. დღეს ერთი სრულიად გამორჩეული რუკა მინდა გაჩვენოთ მაპა კარტოგრაფიკას კოლექციიდან, რომელიც ჩემი რჩეული და ფავორიტია. აი ამ სილამაზეს შეხედეთ, ეს 1696 წელს პარიზში დაბეჭდილი ნიკოლა დე ფერის აზიის დიდი რუკაა. ის აი ეს ნაწილი საქართველოსთან დაკავშირებულ აღნიშვნას უკავშირდება. კარგად იკითხება ტექსტი. ჟეორჟიე ოუ გურჯისტან. ერთი შეხედვით ეს მხოლოდ საქართველოს აღნიშვნა უნდა იყოს, თუმცა რეალურად ამ რუკაზე ჟეორჟიე ოუ გურჯისტან საქართველოსთან ერთად მთელი რეგიონის აღსანიშნავად არის გამოყენებული. დააკვირდით აღნიშვნებს. ბარათრალუ სამცხეს უკავშირდება, გურიელ გურიას აღნიშნავს, იმერეთის აღნიშვნას ვხედავთ აი აქ, კარდუელ ქართლია, მინგრელიე სამეგრელო, ზემოთ აბაზას აფხაზეთს აღნიშნავს. ქალაქებიდან შეიძლება გამოვარჩიოთ ქუთაისის აღნიშვნა, ქოთათისის სახელით, გორის აღნიშვნას ვხედავთ, სკანდის ციხის აღნიშვნას და აქვე არის თბილისის აღნიშვნა. შეგახსენებთ, რომ ეს 1696 წელს პარიზში ნიკოლა დე ფერის მიერ გამოცემული აზიის დიდი რუკა იყო, რომელიც მაპა კარტოგრაფიკას ოქროს ფონდის ნაწილია.